iremi. Nukri. Rasak orle biarian. Salian patara acer. Esaklim dinaris piras aris da eset kudro garemoshi. Deda iremma tavisi patara nukri moiqvana. Rasastaulia buneba. Tlivs dadis is patara. Siervlits ki uchirs. Se fere patita da nukriki rdzes mirtmes. Წარმოვიდგინე საქართველოში ვიღაცის ეზოში იგივე რომ მომხდარიყო. Ალბათ დიდი ხანია ვიღაცა იარაღს გადმოიღებდა და სიცოცხლეს მოუსწრაფავდა ამ სილამაზეს. ამერიკაში რა თქმა უნდა ნადირობა ბევრს უყვარს, მაგრამ როდესაც ნადირობის დრო არ არის, არავინ კანონს არ დაარღვევს. ესეთი სილამაზე იშლება ჩვეულებრივი ამერიკული სახლის აივნიდან. როგორ მიყურებს ირემი, ფიქრობს ნეტა რას აკეთებსო. ეს კონდიციონერი ჩაერთო და შეფრთხა ირემი, მაგრამ ერთ სამეში დარწმუნებულია ეს ირმის დედა ირემი, რომ არავინ არაფერს არ ერჩის და უსაფრთხოა. გადაწყვიტა წასვლა. ეს პატარაც მიყვება, ფრთხილობს. კარგად მიკონტროლებს ის პატარაც უკვე. კოჩა უსაფრთხოებაში გადაინაცვლა, უფრო უსაფრთხო გარემოში. ყველგან ცხოველებში თუ ფრინველებში თუ ადამიანებში დედა ყოველთვის ზრუნავს შვილებზე. ამიტომ დედა არის ყველაზე მთავარი ჩვენ ცხოვრებაში და ჩვენი ქართული ენაც
სიტყვა დედას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. დედამიწა. დედა ბოძი. დედა ენა.